BMG საქართველოს საინვესტიციო გარემო სამსახველი რეიტინგი აუდიტორული კომპანია BDO-ს კვლევის მიხედვით არ გაუმჯობეს და რა პოზიცია აქვს საქართველოს მსოფლიოში რეიტინგის განხილვა ავტორთან ერთად საქმის კურსში. სამშენებლო კოდექსი, გენერალური გეგმა, ენერგოეფექტურობის ნორმები, ამ და სხვა დოკუმენტებით სამშენებლო დარგი უახლოეს პერიოდში დაიტვირთება. როგორ აისახება ეს ყველაფერი უძრავი ქონების ფასებზე, დეტალები საქმის კურსში. მოგესალმებით, თქვენ ყურებთ საქმის კურსს, სტუდიაშია დავით ჯალაღონია, გვისმენთ ასევე ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-სა და 5-ზე 102-სა და 8-ზე. ნოემბრიდან თბილისში არარეგისტრირებული ტაქსები ვეღარ იმოძრავებენ. ამ შესახებ თბილისის მერის მოადგილემ მაია ბითაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომის დამთავრების შემდეგ ჟურნალისტებს BMG-ს კითხვის საპასუხოდ განუცხადა. მერიაში თბილისის მთავრობის ხდომაზე ჩვენი ჟურნალისტი თელარა გელანტია იმყოფებოდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში უფრო მეტ დეტალს გვეტყვის როგორც ამ საკითხზე, ისე დღის წესრიგით გათვალისწინებულ სხვა თემებზე. თელარა, გამარჯობა, შენ პირდაპირ ეთერში ხარ. დიახ, დათო, ტაქსების სავალდებულო რეგულირებაზე თბილისის მთავრობამ როგორც გვახსოვს წლის დასაწყისში განაცხადა, მაგრამ მერიაში როგორც განმარტავენ, ამ ეტაპზე რეგულირება არ გულისხმობს ისეთ სერიოზულ რეგულაციებს და მხოლოდ ერთჯერად რეგისტრაციას მოიცავს, რისთვისაც ავტომანქანის მფლობელი, ვინც ეწევა ასე ვთქვათ ტაქსის მომსახურებას, გადაიხდის 50 ლარს და მიიღებს ტაქსაობის ნებართვას. მაია ბითაძის თქმით, ჰიბრიდული ავტომობილების მფლობელები გადაიხდიან 50%-ს, ანუ სავარაუდოდ 25 ლარს, ხოლო ელექტრომობილების მძღოლებისთვის რეგისტრაცია იქნება უფასო. კახი კალაძის მოადგილის ინფორმაციითვე თბილისში ტაქსების რეგისტრაცია ნებართვიანობის პროცესი აგვისტოდან ნოემბრამდე პერიოდში გაიმართება. მერი აქტიური კამპანიის დაწყებას რამდენიმე დღეში გეგმავს. მოარული ხმები, რომ ტაქსის განებართვიანების სისტემა თავის თავში მოიაზრებს, რომ გადასახადები დაიბეგრებიან ტაქსის მძღოლები, რაც ჩვენ თავიდან დაანონსებული ქონდა, რომ იყო აბსოლუტური სიცრუე. არანაირი ახალი გადასახადი, ყველა ის შეღავათიანი სარეჟიმო სისტემა, რაც მიკრობიზნესისთვის არის დღეს მოქმედი, შენარჩუნდება ტაქსის მძღოლებისთვის. უბრალოდ საკრებულოს აქტის, როგორც თქვი, პროაქტიულად დამუშავებისა და მიღების შემდგომ, მიმდინარე ზაფხულში სადღაც აგვისტოდან ნოემბრის თვემდე დაიწყება უკვე რეგისტრაცია განებართვიანება და უკვე 1 ნოემბრიდან დაახლოებით ყველა ის ადამიანი, რომელიც ტაქსის სერვისს ახორციელებს, არ აქვს გავლილი რეგისტრაცია, იქნება ასე ვთქვათ, უნებართვო საქმიანობად ჩათვლილი, რაც დაექვემდებარება ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსით გათვალისწინებულ 200 ლარიან სანქციას. მაია ბითაძის განცხადებითვე თბილისის საკრებულოს აქტში გაიწერება პირობა, რაც რეფორმის მეორე ეტაპზე, ანუ 2019 წლის ბოლოდან ამოქმედდება და შეეხება ავტომობილის ფერს, ერთიან სტანდარტს და უსაფრთხოების სხვა ნორმებს. კალაძის მოადგილეს დღეს ქალაქში სადისტრიბუციო მანქანების მოძრაობის თემაზეც დავუსვით კითხვები, როგორც ცნობილია ბიზნესის აზრით, სადისტრიბუციო მანქანების მოძრაობის ღამის საათებში გადატანა ეტაპობრივად უნდა მოხდეს, რადგან ეს პრობლემებს გამოიწვევს არა მხოლოდ სადისტრიბუციო ბიზნესისთვის, ამ ქსელისთვის, არამედ მაღაზიებისთვისაც. მიღწეულ იქნა თუ არა კონსენსუსი ბიზნესთან, კითხეთ მაია ბითაძეს. კონსენსუსამდე ჩვენ შეიძლება ყველა საკითხზე ვერ მივიდეთ, მაგრამ თავარია, რომ ჩვენ კონსენსუსს მიღწეულია თელ თბილისის მოსახლეობაში იმაში, რომ ჩვენი ქალაქი არის ძალიან გადატვირთული, მოუწესრიგებელი სატრანსპორტო კუთხით. ყველამ ერთად ბიზნესმაც და სახელმწიფომაც ერთად უნდა გავიაზროთ, რომ რაღაც ღონისძიებები აუცილებლად გასტარებელი იქნება იმისთვის, რომ ეს ტვირთი ჩვენ დედაქალაქს შეუსუფუქოთ, რომ აქ ცხოვრება იყოს შესაძლებელი. შესაბამისად ის რეჟიმი, იმ რეჟიმს, რასაც ჩვენ სადისტრიბუციო ქსელის ოპერატორებს შევთავაზებთ, იქნება აბსოლუტურად ადეკვატური, მათ მინიმუმ 12 საათიანი რეჟიმი ექნებათ იმისთვის, რომ დისტრიბუცია განახორციელონ.
რაც შეეხება თბილისის მერიის მთავრობის სხდომაზე განხილულ საკითხებს, როგორც კახიკალაძემ განაცხადა, მერია ინიციატივით გამოდის, რომ ელექტროავტობუსები და ასევე ელექტრომიკროავტობუსები, როგორც იმპორტის, ისე ადგილზე წარმოების შემთხვევაში DGG-ს გადახდისგან გათავისუფლდეს. მისი თქმით, ამ გადაწყვეტილებით ბაზარზე ელექტროავტობუსები და ელექტრომიკროავტობუსების წილის ზრდას შეეწყობა ხელი. მერს იმედი აქვს, რომ პარლამენტის მხარდაჭერას მიიღებს. სხდომის შემდეგ ამ თემაზე ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთა კალაძის მოადგილე ირაკლი ხმალაძემაც. მერის ინიციატივაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს სახალისება ელექტროძრავზე მომუშავე მიკროავტობუსების და ავტობუსების წილის ზრდასთან დაკავშირებით. ეს პრაქტიკულად ბაზარზე ასეთი ტიპის ავტობუსები არ ყავს, ერთი ყავს ახლა ჩვენ შემოყვანილი საცდელად. ეს ღონისძიება იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი ხელშეწყობა იმისთვის, რომ მოხდეს როგორც იმპორტი, ასევე ადგილობრივი წარმოების კუთხით გარკვეული სამუშაოები დაინტერესებული ინვესტორებისთვის, ვინაიდან ამ გადაწყვეტილებით მათი კონკურენტუნარიანობა ბაზარზე მნიშვნელოვნად გაიზრდება. თბილისის მთავრობის დღევანდელი სხდომიდან გავიგეთ ისიც, რომ დედაქალაქში პოლიეთილენის ბოთლების შემგროვებელი აპარატები დამონტაჟდება. კალაძის თქმით, აღნიშნული იდეა პროექტის შენი იდეა თბილისის მერს ფარგლებში მოქალაქემ წარადგინა და მერია მას სიამოვნებით განახორციელებს. კიდევ ერთი იდეა, რაც მერიამ ამ პროექტის ფარგლებში მოიწონა, თბილისში ცხოველების საკვები აპარატების დამონტაჟებას შეეხება. თბილისის მერის იურიდიული საქალაქო სამსახურის უფროსი სერგო ბირკაძის ინფორმაციით, 600-ზე მეტი იდეა შემოვიდა მერიაში. წესების თანახმად, თუ იდეა დააგროვებს 2500 ხმას, ის გადადის განხილვის ეტაპზე. უკვე 10 იდეამ დააგროვა საჭირო ხმები, ორის განხორციელებაზე კი მერიამ გადაწყვეტილება მიიღო. აპარატების განთავსებასთან დაკავშირებით, გადაწყვეტილებების მიღება მოხდება ეტაპობრივად, კონკრეტული ლოკაციები შეირჩევა უკვე უშუალოდ იდეის ავტორებთან ერთად, განხორციელდება მათი კიდევ უფრო მეტად ჩართულობა, შესაბამისად, შესაბამის ვთქვათ, ინვესტორებთანაც ვთქვათ, თუ ამის საჭიროება გახდა და ბიუჯეტს რა უწდება თბილისელების სურვილის შესრულებას. ამ შემთხვევაში ბიუჯეტთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას ის, რომ მთავარი არის და მთავარი აქცენტი გაკეთებულია იმაზე, რომ ეს იდეა განხორციელდეს, რომელიც ყველასათვის არის სასეკოთო და ხელს შეუწყობს თბილისის განვითარებას, თბილისში წესრიგის და მოწესრიგებლად, ესე ვთქვათ, შემდგომ თანაცხოვრებას და შესაბამისად, ბიუჯეტთან მიმართებაში კონკრეტულად ამ ეტაპისთვის, გადათვლა არ არის ამ ეტაპზე საჭიროება. როგორც ჩანს, მერიისთვის პრიორიტეტი თბილისელების სურვილების შესრულება, ამბობენ, რომ საჭირო თანხებს ეტაპობრივად დაითვლიან. დათო? დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში საუბრობდა თელარა გელანდია. საქართველოს საინვესტიციო გარემოს ამსახველი რეიტინგი აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია BDO-ს კვლევის მიხედვით არ გაუმჯობესდა და მსოფლიოს 174 ქვეყანას შორის 47 ადგილზეა ჩვენი ქვეყანა. ინდექსი International Business Compass 2018 რეიტინგის დასადგენად ქვეყნის მდგრადობის 3 მიმართულების ანალიზს მოიცავს, ესენია ეკონომიკური, პოლიტიკური, სამართლებრივი და სოციოკულტურული გარემო. ამ რეიტინგში საქართველოს შედარებით უკეთესი პოზიცია 2015 წელს ჰქონდა 53 ადგილი. გარდა მსოფლიო მასშტაბისა, საერთაშორისო ბიზნეს კომპასი აზიის რეგიონშიც გვთავაზობს რეიტინგებს, რომლის მიხედვით საქართველოს შესაბამისი ქვეყნების ჩამონათვალში მე-11 ადგილზეა საინვესტიციო მიმზიდველობით კი რეიტინგში სინგაპური ადგილს ართმობს. მას ჰონკონგი და შვეიცარია მოყვება. რა კრიტერიუმებით და ფაქტებით დგება ეს რეიტინგი? ამის შესახებ BDO-ს მმართველ პარტნიორთან ზურაბ ლალზაშვილთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონ ზურა, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენთან გადაცემაში. თავდაპირველად მივყვეთ ამ რეიტინგის მივყვეთ ამ რეიტინგის შინაარსს და მუხლობრივ განხილვას, ასე ვთქვათ, და პირველ რიგში ეკონომიკური გარემოს ანალიზს რაც შეეხება. 47 ადგილზეა კონკრეტულად ამ მხრივ საქართველო და ეს ჩამოუვარდება 2017 წლის მაჩვენებელს, რადგან მაშინ 52 ადგილი ეკავა. კონკრეტულად რა ფაქტორებმა, რა გადაწყვეტილებებმა იქონია გავლენა ამ პოზიციის განსაზღვრაში? თავიდან შესავლის სახით ვიტყვით, თქვენ საკმაოდ კარგად ჩამოაყალიბეთ, რას მოიცავს ეს ინდექსი, რისთვის არის ეს. Რომ დავამატებდი იმას, რომ ეს არის გლობალური კვლევა, რომელსაც BDO აკეთებს ჰამბურგის ეკონომიკური ინსტიტუტთან ერთად. შესაბამისად,
პარამეტრები რაც არის ეს 2012 წლიდან არის დაახლოებით ესეთი კვლევა თუ შეიძლება უფრო ადვიდან ტარდება ყოველწლიურად და ყოველწლიურად ვაკვირდებით ჩვენ სხვადასხვა ქვეყანას რა ხდება იმ მიმართულებით იმ კრიტერიუმების მიხედვით რაც თქვენ ჩამოთვალეთ და ხდება თუ არა გაუმჯობესება რაც შეეხება ეკონომიკურ თვითონ ფაქტორს რაც თქვენ ახსენეთ და რატომ რა მოახდინა გავლენა კი 57 ადგილად ჯამურად კი ვართ ჩვენ და შევინარჩუნეთ როგორც ჩარჩანდელ წელთან შედარებით იგივე ადგილი მაგრამ თვითონ გამოხატულება ინდექსის მაჩვენებაში გამოხატულება გადავაჭრეს 60.53 გვაქვს წელს რაც ნიშნავს რომ ჩვენ ვართ ისეთი ქვეყნებთან ერთად როგორიც არის განვითარებული დასავლეთ ქვეყნები ბალტიის ქვეყნები და განვითარებული ქვეყნები დასავლეთ რომელიც მე ვფიქრობ საკმაოდ კარგი მაჩვენებელია თორე რაც შეეხება კონკრეტულად რო ავიღოთ აქ ახდენს გავლენას ინფლაციის მაჩვენებელი შემოსავალი ერთგულ მოსახლეზე ახდენს ამ ეკონომიკურ მიმართულებაზე როგორც გითხარით თვითონ სხვადასხვა განაკვეთების აპროცესო და ასე შემდეგ. ანუ თვითონ რა მდგომარეობა ეკონომიკური როგორი მდგომარეობა ქვეყანაში, მაკროეკონომიკური პარამეტრების თვალსაზრისით უმჯობესდება ამ კუთხით რამე თუ უარესდება. აი ეს არის კონკრეტულად რაც შეეხება პირველ ფაქტორს ვის მიხედვითაც ყველაზე მეტად რა მიქონია ასე ვთქვათ 57 პოზიციის ჩამოყალიბება აი თქვენი ჩამოთვლილი პარამეტრებიდან როგორც გითხარით მე სხვადასხვა ქვეყანა დარდება ეს შეიძლება საქართველოში არც არაფერი არ გაუარესებული ამ კუთხით მაგრამ ბევრმა ქვეყანამ უკეთესი მაჩვენებელი ქონა მაგალითად ზრდა ეკონომიკური ზრდა და ასე შემდეგ ეს არის გლობალურად როგორც თქვით 200 ქვეყანამდე მოიცავს დაახლოებით და შესაბამისად ეს ნიშნავს შეიძლება ზოგიერთმა ქვეყანამ უფრო უკეთესი მაჩვენებელი ქონდა და ამიტომ გადაგვასწრო ხო თავის კუთხით რო ავიღოთ ცალკე აღებული როგორც გითხარით ჩვენი შეფასებით საქართველოს მდგომარეობა არის არ არის გაუარესებული და არის გაუმჯობესებული, ვინაიდან თლიან ღირებულების მაჩვენებელში გაუმჯობესდა, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ თლიანობას შევხედოთ სურათ და არა ცალ-ცალკე ავიღოთ. გასაგებია, პოლიტიკურ სამართლებრივ ნაწილს რაც შეეხება, რა ფაქტორები შეაფასა კვლევამ და მიანიჭა შესაბამისად 73 ქულა, ასე ვთქვათ, საქართველოს მსოფლიო რეიტინგში. დიახ. ანუ აქ არის რამდენად სტაბილურია კანონმდებლობა, საერთოდ პოლიტიკური სისტემა რამდენად სტაბილურია ხო არ ხდება რაღაცეთი ხშირი ცვლილებები, კანონმდებლობის, პოლიტიკური გარემოს რეგულაციები როგორ არის, ხო? ანუ ესენი ფასდება. ეს უნდა კიდე ერთ ძალიან მნიშვნელოვანი რაც თავიდან უნდა აღმინიშნა, ჩვენ აქ მოყვანილი ეს კვლევები, რომელიც 2016 წლის განმავლობაში მოვიპოვეთ ეს ინფორმაცია 2017 წლის განმავლობაში დამუშავდა, ახლა გამოქვეყნდება, ანუ შეიძლება მცირეთი ეს არის დროში ჩამორჩენა, ამიტომ მაგალითად გასული წლის ბოლოს თუ რამე რეგულაციები ან გაუმჯობესდა ან გაუარესდა, ეს არ ახდენს ამას გავლენას, ეს ახდენს დაახლოებით რო ავიღოთ, ჯერჯერობით არ არის ასახული. მაგრამ ჯამურად რო ვთქვათ აი ამ მიმართულებით ეს არის კანონმდებლობა, ეს არის რეგულირება, ეს არის პოლიტიკური სისტემა, რა როგორ მუშაობს, რამდენად დაცულია მესაკუთრის უფლება რამდენად დაცულია თქო ინვესტორის უფლებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, აი ასეთი რეიტინგი ზოგადად რომ ვთქვათ, რა ტიპის სიგნალს აძლევს საქართველოს ხელისუფლებას, რომ გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ეს კონკრეტულად ბიზნესის დაკვირვებით დგება, თქვენ უშუალოდ პრაქტიკოსი ბრძანდებით, ასე ვთქვათ და თქვენი კოლეგებიც და შესაბამისად რა ტიპის გზავნილია ეს მთავრობისთვის? ეს ვფიქრობ არის საკმაოდ საინტერესო გზავნილი, რომ შევადაროთ ჩვენ საქართველოს მეზობელ ქვეყნებს სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით და ვნახოთ ის მაჩვენებლები, სადაც ჩვენ არ გვაქვს კარგი პოზიციები და რა შეიძლება გავაკეთოთ, ხო? უბრალოდ აქ მე გაუსვა ხას, რომ ეს კვლევა წელს პირველად ამ კვლევაში კონცენტრაცია გაკეთდა უშუალოდ ენერგიის კუთხით, ენერგეტიკის კუთხით და რესურსების გამოყენების კუთხით, ხო? როგორია ამა თუ იმ ქვეყნის დამოკიდებულება ენერგიის მოხმარებას და სხვადასხვა რესურსის გამოყენების კუთხით. აი აქ რო ჩვენ თქვა ესე პირველად არის ჩვენ გვაქვს დაახლოებით 96 ადგილი საკმაოდ ქვემოთ ვართ მთლიან ინდექსთან მიმართებაში და აქ არის ესაც სხვადასხვა მაჩვენებლად იშლება. აქედან გამომდინარე მე უფრო მივაქცევდი ყურადღებას სწორედ ამ მიმართულებას და მთავრობის ყურადღებას მივაყრობდი როგორ ვიყენებ ჩვენ რესურსებს, ამდენ ეფექტურად ვიყენებთ რესურსებს, ეს ეხება შეფერხდა საინვესტიციო გარემო ენერგეტიკის მიმართულებით. აი შეიძლება ამ კვლევის მიხედვით ვთქვათ, პრინციპში რასაც კერძო სექტორი ასე თუ ისე მაინც ადასტურებს მთელი რიგი რეგულაციების გამო და იმ ცვლილებების რაც ჯერ კიდევ გზაშია ამ მიმართულებით. როგორც გითხარით, ეს არის პირველად შედგა ესეთი რეიტინგი ამ მიმართულებით თვითონ და ჩვენ ვნახოთ
ტენდენცია დავაკვირდეთ შემდეგ წელს შეიცვლება თუ არა ანუ გაუმჯობესდება თუ გაუარესდება საქართველოს მდგომარეობა, მაგრამ ყველაზე მეტად როგორც ვთქვათ მე მივაქცევთ სწორედ ამას ყურადღებას, ვინაიდან ეს არის ის რაც ჩვენ ხელისუფლებამ უნდა განსაზღვროს როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე რეგულაციების დონეზე, შეიქმნა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ჩვენ სწორედ მართოთ როგორც ნარჩენები, სხვადასხვა რესურსის გამოყენება, იყოს ასევე კანონმდებლობა ჰარმონიზებული დასავლეთის განვითარებულ ქვეყნის კანონმდებლობასთან და შესაბამისად უფრო მეტი ეფექტურობა კონდეს ამ ნაწილში, ვინაიდან რესურსები როგორც მოგეხსენებათ შეზღუდულია და ნელ-ნელა მცირდება, აქედან გამომდინარე ჩვენ მივმართოთ ჩვენი მთელი ძალისხმევი იმისკენ, რომ ამ არსებული რესურსი რაც აქვს საქართველოს, ბუნებრივი რესურსები, გამოვიყენოთ მაქსიმალურ ეკონომიკურ სარგებელი მივიღოთ და ეს აისახოს ბუნებრივია ქვეყანას და მის მოსახლეობას. დიახ, ბატონ ზურა, მე მახსოვს რომ 2015 წელს ეს ანალოგიური კვლევა რომ ჩაატარდა, საქართველოს რეგიონში იყო თუ არ ვცდები ლიდერ პოზიციაზე და მაშინ საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელთან ერთად ჰქონდათ ასე ვთქვათ ანგარიშის პრეზენტაცია. ეხლა ეს სააგენტო აღარ არსებობს, თუმცა ალბათ არ შეგითავაზებიათ მთავრობისთვის დღევანდელი შედეგების გათვალისწინებით ამ კვლევის ერთობლივი წარდგენა თუ არ არის ასე, ან რა ტიპის გამოხმაურებას ელოდებით სახელმწიფო წრეებიდან, რა დაინტერესება აქვს მათ? საინტერესო არის ის, რომ თქვენ დაასწარით ყველას და ჩვენ ოფიციალურად გამოაქვეყნებით ამას, რომელსაც ველოდებით მაისის ბოლოს, რომელიც ვებგვერდზეც გამოქვეყნება, თქვენ დაასწარით ყველას და გქონათ ეს ინფორმაცია, ამიტომ პრინციპში დღეს გვიწევს ამ თემაზე საუბარი, თორე ჩვენ ვაპირებთ უნდა მოგვიანებით ამის უფრო ფართო გაშუქებას ჩვენის მხრივ, ვინაიდან იქნება უკვე ინტერაქციული რუკა იქნება, სადაც შეიძლება ჩვენ ვებგვერდზე ინახოს კონკრეტულად ყველა ქვეყანა, ჩაიშალოს დეტალურად და უფრო მომხმარებელმა იოლად მიიღოს ეს ინფორმაცია. რაც შეეხება რეგიონში ლიდერობას, ჩვენ სამწუხაროდ ამ კვლევის მიხედვით მოხვედრებთ დასავლეთ აზიის რეგიონში. როდესაც ამაზე ჩვენ კომუნიკაცია ჰქონდა ჩვენს კოლეგებთან, იყო ის, რომ ეს აღებულია გაეროს შესაბამისი მითებიდან გამომდინარე, მაგრამ თვითონ თუ ავიღოთ ჩვენი რეგიონი და შევადაროთ, როგორც გითხარით, საქართველოს არა მარტო პოსტსაბჭოთა ქვეყნებში თუ არ გამოვხდეთ ბალტიის ქვეყნებს, არამედ რო ავიღოთ ისეთი ქვეყნები, როგორც შეიძლება იყოს ბალკანეთის ქვეყნები, აღმოსავლეთ ევროპის უამრავი ქვეყანა, ჩვენ ვართ მათზე წინ ამ რეიტინგში. ჩვენ გვისწრებს, ჩვენთან ერთად არის მაგალითად იტალია, საფრანგეთი რო ავიღოთ, ესპანეთი ავიღოთ და ასე შემდეგ, ვინც გვისწრებს ამ ქვეყნებიდან, ეს არის როგორც იგივე ბალტიის ქვეყნები ჩვენივე რეინჯში არის, ხო 60-დან 70 ქულამდე ვინც მიიღო ამ რეინჯში, ვინც მოხდა. რა თქმა უნდა გვისწრებენ როგორც ქვეყნები როგორც შვეიცარია იქნება, ირლანდია, ნორვეგია, დანია, ამერიკა, ბრიტანეთი და ასე შემდეგ და ბუნებრივია ჩვენ იმიტომ ვაცოთ მე 47-ზე, მაგრამ გავაგოთ რეგიონი უკაზეს ნათლად ჩანს ფერების მიხედვით საკმაოდ ისეთი კარგი მაჩვენებელი გვაქვს. ამ რეიტინგის ჩამოყალიბებაში მაინც ენერგეტიკა იქონია, ასე ვთქვათ და ჩვენ დავაკვირდებით ცხადია, შემდგომ უკვე როდესაც დეტალური პრეზენტაცია გექნება, დავუბრუნდებით ისევ ამ კვლევას. მადლობა ბატონ ზურა ლალაზაშვილი საუბრობდა საქმის კურსის. მადლობა. ვაგრძელებთ გადაცემა სამშენებლო კოდექსი, თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, ენერგოეფექტურობის ნორმები, ამ და სხვა დოკუმენტებით, როგორც იცით, სამშენებლო დარგი ძირითადად უკვე მიმდინარე წელს დაიტვირთება. როგორ აისახება ეს ყველაფერი უძრავი ქონების ფასებზე, ან თავად სამშენებლო სექტორის მზაობა და შესაძლებლობები რა დონეზეა, ამ თემებს განვიხილავთ მინაშენთა ასოციაციის ხელმძღვანელთან ირაკლი როსტომაშვილთან, ის ჩვენი სტუმარია. მადლობა რომ მოხვედით ბატონო ირაკლი. თავდაპირველად გვაინტერესებს კონკრეტულად სამშენებლო კოდექსთან დაკავშირებით. მე მახსოვს, როდესაც რია გამოქვეყნდა ახლდა თავად ამ კოდექსს PMCG-ის მიერ მომზადებული, არის მითითებული, რომ დაახლოებით 10-დან 15%-მდე არის ნავარაუდები უძრავი ქონების ფასების ზრდა, აი ამ მთელი რეგულაციების შემდეგ, რასაც მოიცავს ეს კოდექსი. თავად თქვენ წარმოადგენთ ამ დარგს, რა ანალიზი გაქვთ დღევანდელი მდგომარეობით, ვიდრე ძალაში შევა კოდექსი? მე მართალი გითხრათ, ვერ ვხრობი ამას, რომ მოიმატებს ფასები, იმიტომ რომ როგორც მოგიხსენებათ, ფასარმუხლა დამოკიდებული არის მოთხოვნა მიწოდებაზე. შესაბამისად, თუ მიწოდებას პრობლემა შეექმნება და არ იქნება, თქვათ, პროდუქციის ის რაოდენობა, რაც არის მოთხოვნა, მაშინ ხდება ხოლმე ფასის აწევა. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ამაზე არ არის საქმე, იმიტომ რომ ამავე დროს შემოვიდა საკითხი, როცა სესხების გაცემა უფრო გართულდება. ანუ შესაბამისად მოთხოვნის კუთხით ეს შემცირებას
მოთხოვნა შემცირდება. ანუ ჩემი ვარაუდით, ვიცი მე თავისუფლებას მივცემ, რომ რაღაცნაირად დაბალანსდება. კი შეიძლება რაღაც პატარა რყევები იყოს, მაგრამ ერთმანეთს აი ეს საკითხები თქვა რაღაცა გამკაცრება სანებართო სისტემის თვითონ შრომის უსაფრთხოების ნორმების შემოღება და ამის ძალიან მკაცრი მონიტორინგი რაც დაიწყო ეს მე მგონი დააბალანსებს აი საბანკო სექტორის თქვა ეროვნული ბანკის აი ბოლო გადაწყვეტილებას სესხებთან დაკავშირებით. გასაგებია. მე ვიდრე ასე ვთქვათ, რამდენიმე დეტალზე კითხავთ, რაც თავად დარგობრივ კომიტეტს ჰქონდა შენიშვნის სახით, ასე ვთქვათ, ამ კოდექსზე, განხილვის პროცესში, მაინტერესებს თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ სრული, ასე ვთქვათ, ზოგადი ყველა, ასე ვთქვათ, ძირითად წარმოადგენელი ამ დარგის არის თუ არა მზად აღასრულოს ის მოთხოვნები, რასაც უწესებს კოდექსი. სხვადასხვა დონეზე არის მზაობა, იმიტომ რომ არიან ორგანიზაციები, რომლებიც პრაქტიკულად არაფრის შეცვლა არ დაჭირდებათ, ისინი თქვათ ტრადიციულად აი ამ ნორმებით და ამის დაცვით მუშაობენ. არის ორგანიზაციები, რომელსაც რაღაცა მცირე თქვათ კორექტირების შეტანით სწორგზაზე დადგებიან, ასე ვთქვათ. ну აი თუ წარმოვიდგენთ რომ თბილისში დღეს ოპერირებს დაახლოებით 250 დეველოპერული ორგანიზაცია, ცხადია სხვადასხვა დონის პრობლემები ექნება მათთან. ну საბოლოო ჯამში მე მგონია ძირითადად ვერ ჩამოთვლა ძალიან რთულია, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ რამდენი ობიექტიც არის, იმდენი პრობლემატიკაა, იმდენი ხარვეზი შეიძლება გამოვლინდეს თქვათ მათ მუშაობაში და დაწყებული საპროექტო დოკუმენტაციიდან და დამთავრებული შრომის წარმოებით და ეგრე ადვილად ამის თქმა და ჩამოთვლა ძალიან რთული არის. მე მგონია რომ ეს არის საკითხი, რომელიც ადრე თუ გვიან უნდა დარეგულირდეს და ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ ჩვენ თქვათ აი ამ ევროკავშირისკენ სვლას როდისმე ამ სადღეგრძელოებით და უნდა გამოვიდეთ და კონკრეტული საქმით უნდა დავიწყოთ სვლა, ხო? კი ბატონო, აი თქვენ ძალიან საპროექტო ნაწილიც, ხომ? ეხლა დაასრულა რეორგანიზაცია და ასე გამოაცხადა ყოველ შემთხვევაში მერიამ, რომ არქიტექტურის სამსახურის რეორგანიზაცია დასრულდა. რას ელოდება დარგი? აი ამ რეორგანიზაციის შედეგად. მართალი გითხრათ, კაი შეკითხვაა ძალიან. იცით, ამ თემაზე ჩვენ რამდენიმე შეხვედრა ქონდა მერის ხელმძღვანელობასთან და ჩვენთვის იცით ყველაზე მთავარი არის წინასწარ დადგენილი თამაშის წესები, ასე ვთქვათ. ყველაზე ცუდი ყველა ბიზნესთვის და ალბათ განსაკუთრებით მე ესე ვფიქრობ დეველოპერული სექტორისთვის ცუდი არის თამაშის წესების შეცვლა აი დაწყებული თამაშის დროს, დაწყებული მშენებლობის დროს, დაწყებული თქვათ რაღაცა ეტაპის დასრულებამდე არ შეიძლება. აი ამ სფეროში, აი ჩემი ძირითადი მოთხოვნა არის და ის არის, რა ქვია, წინადადება არის მერიასთან, რომ დადგინდეს ერთიანი თამაშის წესი. მოლოდინიც ასეთივეა? მოლოდინიც პირობა არის ასეთი და მინდა რომ მოლოდინი იყოს ესეთი. პირობა, დაპირება ესეთი არის. დიახ. და აი ამავე ნაწილში, ასე ვთქვათ, კი გამოიყო არქიტექტურის სამსახურის урბანული ნაწილი, რომელმაც უნდა აღასრულოს უკვე თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. ამ ასე ვთქვათ, გეგმის პროცესში ერთ-ერთი მთავარი შენიშვნა იყო, რომ თითქოს კერძო საკუთრების უფლების შელახვის შესაძლო რისკები დაინახა, ასე ვთქვათ, ქალაქის ხელმძღვანელობამ. ესეთი რისკები გაიაზრა თავად იმ ნაწილმა, რომელსაც ეს უნდა შეეხოს. კერძო საკუთრების ეს უნდა შევაფასოთ, ეს კერძო საკუთრება პირობითად ვის უქმნის საფრთხეს. აი თუ ეს კერძო საკუთრება, იმიტომ რომ საქართველოში თქვათ რამდენიმე მოქმედი კანონია, რომელიც თქვათ აემეებს არეგულირებს ახლა. კერძო საკუთრება თუ უქმნის პირობითად არის რაღაცა ავტოსადგომები, რომელიც 90-იან წლებში უნებართვით აშენებული არის, ისეთ ადგილზე რომ აი თუ გახსოვთ, რუსთავში მაგალითად სახანძრო ვერ შევიდა, იმიტომ რომ რაღაც ჩახერგილი იყო ისინი, ხო? აემეების აღება ეს კერძო საკუთრების თქვათ აღება და ასე ვთქვათ ექსპროპრიაცია, ამ შემთხვევაში ხო არ ნიშნავს რომ ის უსახელო წაართვა, შეფასდება და ანაზღაურება ხდება. უბრალოდ რთული პროცესი არის, გეთანხმებით ამაში, რომ ძალიან რთული პროცესია და კიდევ უფრო რთულდება ხოლმე თუ ვიღაცა ესეთი პოლიტიკოსებით ჩაერთვებიან და ტელევიზიის ჟურნალისტებიც ამაში ნახავთ რაღაცა სენსაციას. ეგეც უფრო გაართულებს საკითხს, მაგრამ რეალურად აი მოდი ეგრე ვთქვათ რა, ჩვენი სტატისტიკა ეგეთია, რომ თბილისში აი ეზოებში გარაჟები რაც არის და ეს მეთანხმებით რომ 90-იან წლებში რაღაც აოცარი უსახური და რაღაცა. რამდენი პროცენტი არის ცეთ?
3-4% არის. ანუ 97%-ს არა აქვს და 3%-ს აქვს დამახინჯებული ეს. ეხლა ვის სასარგებლოდ უნდა გადაწყდეს? აბა თქვენ თორ მითხარით ეგესა. ცხადია იმათ კომპენსაცია უნდა გადაუხადოს სახელმწიფომ ან არ ვიცი როგორ მოხდეს, მაგრამ 97 კაცი ბევრად დიდი უპირატესობაა. ეს ასე ვთქვათ, ალბათ მერიამაც უნდა შეაფასოს. ეგ არის მონაცემები, რომ შემდეგ ახლა გადაწყვეტოს ქალაქის სასარგებლოდ რამდენად ეგ არ ვიცი, ეგ ჩდება და მე მგონია რომ მერიამ ამ შემთხვევაში უნდა მიიღოს არაპოპულარული გადაწყვეტილებები. ბატონო ირაკლი, ერთი საკითხიც, აი ენერგოეფექტურობის მიმართულება, რომელიც არის ძალიან ბევრი მას მოიმავს ქვენით. დიახ, მე მინდა რომ ასე ვთქვათ, მოკლედ ბლიც რეჟიმში ამოვწუროთ აქ ცოტა უტრირებულად ხომ არ არის წარმოდგენილი საკითხი. რაც გულისხმობ, იქ იყო საუბარი, რომ აი ქარის ენერგიის ათვისება შეიძლებათო აი ამ სამშენებლო ობიექტებს, როდესაც ისინი დააპროექტებენო ამ ასე ვთქვათ ობიექტებს და შემდეგ პრაქტიკაში ვერ დაინახა ასე ვთქვათ მაგალითად დეპუტატმა რევაზარველაძემ, როდესაც წარადგინა ასე ვთქვათ ეკონომიკის სამინისტრომ ეს პროექტი ვერ მიხვდა ასე ვთქვათ როგორ შეიძლება რეალობაში ეს მოხდეს. პირველ რიგში რევაზარველაძე არის ძალიან ცნობილი ენერგეტიკოსი და ნუ მისი თქვათ რაღაცა მიუხედავთ იმისა რომ მე არ ვიცი რა პოზიციაზეა, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენი ჩამოთვლილი ორგანიზაციებიდან ჩემთვის რევაზარველაძე ბევრად ავტორიტეტული არის. და ბატონო ირაკლი, რაც შეეხება ასე ვთქვათ განაშენიანების ინტენსივობის მაჩვენებლებს, დღეს ეხლა აი ამ მოცემულობის გათვალისწინებით რაიმე შედეგი გვაქვს? ჩვენ შედეგი ამ ეტაპზე ჩამოყალიბებული ცით როგორ არის? აი ჩემი პოზიცია არის და ეს არ არის მენაჟერთა ასოციაციის, ეს არის ჩემი კომპანიის, ჩემი კოლეგების პოზიცია, რომ უნდა შეწყდეს თბილისში კოეფიციენტების გაცემა, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი. ოღონდ ეს პოზიცია და ბჭყალებში ვიტყვი ჩვენება, ჩვენ ბოლო 10 წელია რაც აი ამ წამოწევა დაიწყო ამ კოეფიციენტების წინაპლანზე, მაშინ დავაფიქსირეთ, რომ ეს არის მავნებლობა და ძალიან ცუდი არის ქალაქისთვის, იმიტომ რომ ჩვენთან რა მოხდა, იცით, დეველოპერულ სექტორში, ესე იგი, დღეს ასე ვთქვათ, ეს მარათონი შეჯიბრებათობა ორგანიზაციებს შორის არის არა კარგში და კარგ ხარეში, არამედ ბევრში. ანუ ორგანიზაციები დღეს და ნუ სახელმწიფომ მისცა ორგანიზაციებს ეს თქვათ ეგეთი ესტაფეტა. მე მგონია რომ იცით და არ შეიძლება რომ აი ორგანიზაციის ხელმძღვანელი აი თავის თავს იმის ნამუსზე ან იმის რაღაცა სინდისზე იყოს ამხელა ქალაქი, ხო? ეს უნდა იყოს კანონით დარეგულირებული და არ შეიძლება რა ეს კოეფიციენტების გაცემა, გაზდა, რაღაცები დაუშვებელია და არ შეიძლება. ეს არის ეგრეთ წოდებული სამშენებლო კრიპტოვალუტა, იმიტომ რომ თქვათ ხელი პოლიტიკოსებს შეუძლიათ რომ ვიღაცას თქვათ აიღონ და აი ერთი რა კოეფიციენტის გაზდით აჩუქონ 5 მილიონი მაგალითად, რომელიც არის ქაღალდზე დაწერილი. ოღონდ მე ხდება რომ აი ქალაქი დაომახინჯეთ რა საიდან ხდება ეს თვითონ თავის თავს ხო არ აძლევენ ეს დეველოპერები ნებართვას. ვიღაცა გაცემს და არ უნდა გაცეს რა მარტივად. მადლობა ბატონო ირაკლი, ამ ეტაპზე ასე დავასრულოთ და შემდეგ უკვე როდესაც მთელი რიგი კანონმდებლობა აღსრულდება, დაუბრუნდებით თქვენთან ერთად დარგის სხვა წარმომადგენლებთან ერთად საუბარს. ჩვენ კი ვაგრძელებთ მუშაობას პირდაპირ ეთერში. აგვისტოდან სავაჭრო დახლებზე მომხმარებლებს გაყინული ფრინველის ხორცი შეძენა მხოლოდ შეფუთული სახით შეიძლებათ. ეს იმას გულისხმობს, რომ როგორც მთლიანი ქათამი, ისე მისი ცალკეული ნაწილები თუ დანაწევრებული სახით იყიდება, შეფუთული უნდა იყოს. ასეთ რეგულაციას ითვალისწინებს ცვლილებები მთავრობის დადგენილებაში ცხოველური წარმოშობის სურსათის ჰიგიენის სპეციალური წესის შესახებ. რამ განაპირობა ასეთი გადაწყვეტილება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გელა ხანიშვილი აგვიხსნის. მოგესალმებით ბატონო გელა, თავდაპირველად კითხავთ როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით. როგორც ცნობილი გამონათქვამია, ხმები ჩემი გარდაცვალების შესახებ ცოტა გადაჭარბებულია. ძალიან დიდი მადლობა, კარგად. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. კარგით, დავუბრუნდეთ მაშინ თემას. რაც შეეხება ამ ფრინველის გაყინული ფრინველის ხორცის შეფუთვას და დადგენილებას, რომელიც აგვისტოდან შევა ძალაში. რამ განაპირობა ამ გადაწყვეტილების მიღება? მე ცოტა უფრო ასე ვთქვათ შორიდან დავიწყებ თემას. თქვენ იცით რომ საქართველოს მთავრობა
სოფლის მეურნეობის სამინისტრო ადრე და დღევანდელი გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ზრუნავს მოქალაქეთა კეთილდღეობაზე, ზრუნავს რომ თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ მიიღოს ის პროდუქტი, რომელიც უზრუნველყოფს მის უსაფრთხოებას. ამიტომ ყოველ გარკვეულ ასე ვთქვათ ეტაპზე ჩვენ ვცდილობთ რომ საკანონმდებლო რეგულაციები, რომელიც არის შემოსაღები, უფრო და უფრო უკეთესად გამოხატავდეს მოქალაქეთა სურვილს. ამასთანავე ვიცით თქვენ რომ ჩვენ მიერთებული ვართ ევროპის რეგულაციებთან და თანდათანობით ვნერგავთ ევროპის რეგულაციებს. ამიტომ თითოეული ჩვენს მიერ გაჟღერებული იდეა თუ ინიციატივა ემსახურება ზრუნვას ჩვენს მოქალაქეებზე და ზრუნვას სასურსათო უსაფრთხოებაზე, როგორც ასე ვთქვათ, კვებითი ღირებულების თვალსაზრისით, ისე ჯანმრთელობის თვალსაზრისით. თქვენს მიერ ნახსენები რეგულაცია ნაკარნახევია იმით, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი და მათ შორის ფრინველის ხორცის მწარმოებლები აყენებენ საკითხს, რომ საქართველოს ბაზარზე შემოდის ისეთი სახით შეფუთვის პროდუქცია, რომელიც იძლევა სხვადასხვა მანიპულირების საშუალებას. ამიტომ მთავრობის მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომელსაც უნდა ვეზრუნველყო, რომ თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს იმ რაოდენობის და ისეთი შეფუთვის პროდუქცია, რაც ეც არ გამოიწვევს მის მკვლევადობაში და აგრეთვე საშუალებას იმცეს მოხმარებელს ზუსტად გაანალიზოს, სად, როგორ არის პროდუქცია დამზადებული. თუმცა მინდა ასევე აღნიშნო რომ ამ რეგულაციაში, რომელიც 1 აგვისტოდან უნდა შევიდეს ძალაში, გაიფარა გარკვეული ტექნიკური უზუსტობა, რომლის ასე ვთქვათ დაზუსტებაზე და გამოსწორებაზე მუშაობს სახელმწიფო უწყებები. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ დაუშვათ ეცვსარბადებს ის, რომ ტანხორცი, რომელიც შემოვა, უნდა შემოდიოდეს ფრინველის შეფუთული სახით და საცალო ქსელს უნდა მიეწოდებოდეს ეს პროდუქცია, მაგრამ როდესაც შემოდის ტანხორცის გარკვეული ნაწილები, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს აქვს სურვილი ასევე მოსახლეობის ინტერესიდან გამომდინარე, რომ იყოს შეფუთულ მდგომარეობაში, მაგრამ ჩანაწერში გაიფარა უზუსტობა, რომელიც მიანიშნებს არა იმას, რომ ერთგვაროვანი სახის პროდუქცია იყოს შეფუთული, მაგალითად ფრთები, მაგალითად ფრთისძირი, ბარკალი და ასე შემდეგ, არამედ ერთი ტანხორცის ფარგლებში. ანუ თითქოს იკითხება ისე, რომ მხოლოდ ერთი ფრინველის ფრთები, მხოლოდ ერთი ფრინველის კი აბსოლუტურად სწორად წაიკითხეთ, სამწუხაროდ ზუსტად ასე ვთქვათ რედაქცია არ აღმოჩნდა იმ იდეის ადეკვატური, რომელი იდეისთვისაც გამოიცა და გარკვეულწილად ამან წარმოშვა უხერხულობები. მე კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუშვა, რომ თვითონ ამ იდეის წარმოშობა ფრინველის ადგილობრივი მწარმოებლებიდან მომდინარეობს და ისე როდის გასწორდება ეს ხარვეზი? გაკეთდა ეს გასწორდება სანამ ეს ასე ვთქვათ ძალაში შევა, ანუ ეს 1 აგვისტომდე, რა თქმა უნდა, ეს ტექნიკური უზუსტობა გასწორდება და ჩვენ საშუალება გვექნებათ, რომ ავსახოთ ზუსტად ის თხოვნა და სურვილები, რაც საზოგადოების ინტერესებს გაითვალისწინებს. ბატონ გელა, უფრო გასაგებად კიდევ რომ ვთქვათ, ასე ვთქვათ, მას შემდეგ რაც ეს რეგლამენტი, ეს ჩანაწერი უფრო სწორად გასწორდება, შეიძლება დაუშვათ მოქალაქემ ცოტა ნატურალური ფორმით ვამბობ, მაგრამ მაგალითად 5 ფრთა ერთად შეფუთული შეიძინოს. რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩვენ მაშინ უნდა შევთანხმდეთ, რომ რა რაოდენობა იქნება სასურველი, ეს უკვე ბიზნესის გადასაწყვეტი იქნება, მაგრამ მთავარია, რომ დაუშვათ ახლა ძალიან კონცენტრირებულია ერთი ფრინველის ორი ფრთა, და ტექნოლოგიური ციკლი ვინც იცის მეფრინველეობის, იქ სადაც იქნება საწარმოებში საათში 12000, 15000 თუ 5000 ფრინველი, მაინც და მაინც დააჯგუფო ის ორი ფრთა, რომელიც ეკუთვნის ამა თუ იმ ფრინველს, უბრალოდ ტექნიკურადაც შეუძლებელია, მაგრამ ფრინველის ფრთები ვთისძირები, როგორც აღნიშნე, შეიძლება ნებისმიერი რაოდენობით შეფუთო და ჩვენ თუ პრაქტიკას თვალს გადავავლებთ, შეფუთო არის მრავალგვარი, არის 2-იანიც, 4-იანიც, 8-იანიც, 6-იანიც, ანუ მოქნილობა იქნება მაქსიმალურად ხელმისაწვდომი, რომ ბიზნესმა და მომხმარებელმა მათი სწორი ბიზნეს ურთიერთობით ეს დაალაგო. მთავარი არ იყოს ისეთი რეგულაცია, რომელიც არათანაბარ პირობებში ჩააყენებს ადგილობრივ მწარმოებელს და იმპორტიოს, ეს უნდა იყოს თანაბრად ეს რისკები დაინახეს. გარწმუნებთ, რომ სწორი იყო, მე ვისაც ვინც ეს რისკები დაინახა, აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, რომ მათი პოზიცია და შენიშვნები იყო სწორი, რომელიც მუშავდება და გაზიარებული იქნება. ეს არის ერთი ნაწილი ღონისძიებათა ფართო სპექტრის, რომელიც განიხილება ევროპული რეგულაციების ქვეყანაში დანერგვის თვალსაზრისით, მათ შორის ჩვენ საუბრობთ, იცით თქვენ, რომ წყლის შემცველობაზე იყო საუბარი არის თვითონ ფრინველის წარმოებაზე და ძალიან ბევრი ისეთი პარამეტრი, რომელიც ეკონომიკის და სოფლის ბატონგელა, აი გითხარით, წყლის შემცველობა რა პროცენტული ნიშნული შეიძლება დარეგულირდეს. აი რაღაც სამუშაო მონახაზი გექნებათ თქვენ, რადგან
მაშინაც დაიწყეთ უკვე მუშაობა დარგის წარმომადგენლებთან. დღეს როგორც ამბობენ, რიგ შემთხვევაში შეიძლება 50%-იან მაჩვენებელსაც წავაწყდეთ დახლებზე და აი რა ნიშნულამდე შეიძლება შემცირდეს? ჩვენი საუბრის დასაწყისში ნახსენები გადაჭარბებული ხმების შესახებ შეიძლება აქაც გამოვიყენოთ და 50 და მსგავსი პროცენტები ნამდვილად აქაც გადაჭარბებულია, თუმცა მეფრინველობის დარგის განვითარების დინამიკა აჩვენებს, რომ თვითონ დარგი გადის გარკვეულ სტადიებს და მაგალითად, როდესაც ფრინველის ხორცი სასაკლაოში მუშავდებოდა წყლით, ეს იყო მისი, ასე ვთქვათ, გაპუტომდე არსებული ცხელი წყლის დამუშავება თუ შემდგომ გაგრილება წყლით, მსოფლიო ტექნოლოგიების განვითარება მოგცა ჩვენ რომელიც ცალკეულ პროცესებს წყლის გარეშე ჰაერის წნევის საშუალებით აკეთებს, ასევე აგრილებს ცივ ჰაერის ნაკადით. თუ ჩვენ წარმოვიდგენთ აბსოლუტურად თანამედროვე მსოფლიო ტექნოლოგიებს, რომელიც სულ რამოდენიმე საწარმოა შეიძლება ითქვას TJ-63 მსოფლიოში და ბედნიერება, რომ მათ შორის ერთ-ერთი ასეთი საქართველოშიც გვაქვს, ამ შემთხვევაში სტანდარტული წყლის შემცველობა სადღაც 1.5%-ს არ უნდა აღემატებოდეს. თუ წარმოვიდგენთ ძველი უფრო ტრადიციული ტექნოლოგიებით, როდესაც ჩვენს რეალობაში რა შეიძლება და რა პერიოდში მივიღოთ 5%. ჩვენ ამ ცვლილებებსაც მივიღებთ დაახლოებით ალბათ წლის ბოლომდე და ამუშავდება, იმიტომ რომ აქ არ გვინდა რომ კვლავ რაღაცა გაუთვალისწინებელი შემთხვევები მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რეგულაციები როგორც პროდუქციის მარკეტინგთან, ანუ სექტორში, საცალო სექტორში როგორ უნდა გაიყიდოს, ასევე წარმოებასთან დაკავშირებული მოთხოვნები, რომელსაც თანდათანობით უერთდებით. ამ შემთხვევაში ამასაც შევერთებით ნამდვილად და ჩვენი მომხმარებელი მიიღებს იმ პროდუქციას, რომელიც სურვილით მას ექნება. მინდა ერთი რამე აღვნიშნო, რომ ხშირ შემთხვევაში ერთმანეთის ურევენ წყლის შემცველობა, რომელიც პროდუქციაში შეიძლება იყოს, ან კიდევ ხელოვნურად შეყვანილი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ნივთიერება, რომელიც მის საგემოვნო თვისებებს აუმჯობესებს. ესეთი გამოიყენება ხორციც, გამოიყენება ფრინველშიც, მაგრამ მთავარია, რომ მომხმარებელმა მიიღოს და ეტიკეტზე ეწეროს ის, თუ რას ყიდულობს. ამ შემთხვევაში იქნება როგორც ბიზნეს პარიტეტი დაცული, ისე მოსახლეობის ინტერესები. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში გაგვარკვია, ასე ვთქვათ, ამ დადგენილების შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა გელა ხანიშვილმა. ჩვენ კი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ეთერშია საქმის კურსი, TV პირველის და პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის სიხშირეებზე. ვაგრძელებთ გადაცემა სოფლის მეურნეობაზე საუბრით, ისევ აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამა სიახლეებით გრძელდება წელს ამ სარგებლის მიღება მხოლოდ იმ ფერმერებს შეეძლებათ, რომელთაც მიწის ნაკვეთები დარეგისტრირებული აქვს. შეგახსენებთ, რომ აგროდაზღვევის 2018 წლის პროგრამის ფარგლებში ბენეფიციარს შეუძლია დააზღვიოს 5 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი, ხოლო მარცვლეული კულტურის შემთხვევაში 30 ჰექტრამდე. თითოეული დამზღვევი 70%-იან თანადაფინანსებას მიიღებს პროგრამით გათვალისწინებულ ყველა კულტურაზე, ხოლო ვაზზე 50%-ს. როგორ მიმდინარეობს პროგრამით სარგებლობა, მას უკვე ახალი მენეჯერისგან გავიგებთ. ნატალია ხარეტიშვილია ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით და თავდაპირველად გითხარით, მართალია აპრილის მონაცემები ძალიან პირველადი და არასრულყოფილი იქნება, მაგრამ რას გვაძლევს ეს სურათი იმასთან დაკავშირებით, რამდენად იკლო გაიზარდა სადაზღვევო პოლისების რაოდენობა, მას შემდეგ რაც რეგისტრაცია მიწის სავალდებულო გახდა. 2017 წლის მონაცემებთან შედარებით გაცილებით იკლო პოლისების რაოდენობა, თუმცა 2016 წლის მონაცემებს თუ შევადარებთ, თითქმის გაორმაგებულია. უფრო ნათელ სურათს დავინახავთ ივნისის თვეში, რადგან ფერმერები უფრო აქტიურობენ დაზღვევის კუთხით მაისის თვეში. შესაბამისად, მაისისთვის პოლისების მიხედვით შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ, რამდენად შემცირდა ამ პროექტში ბენეფიციარების მონაწილეობა იმის გამო, რომ მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია სავალდებულო გახდა. თქვენ რადგან ასე ვთქვათ, ახალი სისხლი ხართ ამ მიმართულებით მენეჯერული პოზიციიდან, საინტერესოა როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას, როგორც მიზანს, რომ მეტი
პოლისი, ასე ვთქვათ, მე უფრო გაუმჯობესდეს აგროდაზღვევის დაფარვა, თუ სახელმწიფოს მიზანი უფრო არის სარეგისტრაციო მაჩვენებლების გაუმჯობესება, ან ხომ არ შეუშლის ერთი მეორეს ხელს. სადაზღვევო სექტორი ამბობს, რომ შეუშლის და პირიქით კი ბატონო, 2018 წლისთვის ეს ალბათ შეუშლის ხელს, თუმცა გრძელვადიანი მიზნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკადასტრო მონაცემები მოწესრიგებული იყოს. ეს სახელმწიფო პოლიტიკა არის და ვეთანხმებით ჩვენს ამ სახელმწიფო პოლიტიკას. შესაბამისად, უფრო განსაზღვრავთ ამას ყველაფერს, რამდენად ზიანი მიაყენა პროგრამას ივნისის თვეში. რაც შეეხება ამ ასე ვთქვათ პროგრამის მიმდინარეობას. ეს სურათი გვაქვს ახლა დღეს, მაგრამ რა გვინდა რომ სახელმწიფომ გაუნაწილოს, რა სურვილი, რა მიზანი აქვს სახელმწიფოს აგროდაზღვევის პროგრამით. გრძელვადიან პერსპექტივებში რა შეიძლება მივიღოთ და თუ შეგიძლიათ გითხრათ, როდის დაიწყება ამაზე მუშაობა, ან რა ეტაპზე ეს ყველაფერი, რა სახის გადაწყვეტილებებს ველოდოთ? დაწყებულია უკვე მუშაობა, წინა წელს უკვე დაწყებულია მუშაობა გრძელვადიან მოდელზე. მთავარი მიზანი არის ის, რომ აგროდაზღვევის კულტურა განვითარდეს ზოგადად საქართველოში, ასევე ფერმერებს შეუნარჩუნდეთ თავისი მოსავალი და დაიზღვიონ თავისი შემოსავალი შემდეგი რისკებისგან. ეს არის აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში შეუძლიათ დააზღვიონ თავისი მოსავალი სეტყვისგან, წყალდიდობისგან, ქარიშხლისგან და საშემოდგომო ყინვისგან. ეს უკვე მხოლოდ ციტრუსების შეცვლას. ეს ასევე შენარჩუნდება. ამ ეტაპზე ყოველ წელიწადს ახალი დადგენილება გამოდის. გრძელვადიან მოდელზე თუ გადავალთ, რაზეც როგორც თქვი უკვე დაწყებულია მუშაობა, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი მოსაზრება არის, რომ ცოტა უფრო გაფართოვდეს. ამ ეტაპზე კონკრეტულად რისკები გნებავთ სურვილის დონეზე რომ დაამატოთ. ამ ეტაპზე ვერ ვისაუბრებ დეტალურად, იმიტომ რომ განხილვის პროცესია და შესაბამისად ამაზე ჯერ პასუხს. ეს დრაფტი, ასე ვთქვათ, მონახაზი, როდის გვექნება ამ გრძელვადიანი მოდელის? მიმდინარეობს ახლა მუშაობა, ჩართული არიან ასევე სადაზღვევო კომპანიები და შესაბამისად მათთან შეთანხმებით უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. წელს არ იგეგმება ეს ცვლილება, წლევანდელი პროექტი ამ 2018 წლის დადგენილების მიხედვით დასრულდება. რაც შეეხება ბიუჯეტს, ალბათ უახლოეს პერიოდში დაიწყებთ მუშაობას 2019 წლის ბიუჯეტის გაწერაზე, თუ უკვე არ მიმდინარეობს. საინტერესოა თუ ფიქრობთ გაზრდას, ან იმ თუნდაც ფაქტის გათვალისწინებით, რომ რეგისტრაციის ვალდებულებაც დაერთვა ამ ყველაფერს, შეიძლება არც დაგჭირდეთ, რას ფიქრობთ? ზოგადად ყოველთვის გათვლილი არის ხოლმე რამდენიმე წელზე ბიუჯეტი. იქითა წლის ბიუჯეტი ჯერ დამტკიცებული არ არის, თუმცა რაღაცა მონახაზები რა თქმა უნდა გვაქვს. ვიმედოვნებთ, რომ ზრდა იქნება. რამდენი მილიონით? აი ვერ გეტყვით, ახლა ზუსტად უფრო გვეცოდინება დეკემბრის თვეში, რადგან სრულ სურათს, როდესაც დასრულდება რეგისტრაცია, პოლისების გაყიდვის პროცესი, სრულ სურათს უფრო მაშინ მივიღებთ და დეტალურად ამაზე მერე შეგვიძლია. და რაც შეეხება ნდობის ფაქტორს ამ სექტორის, რასაც ქვია სოფლის მეურნეობის დარგში დასაქმებულების ფერმერების. რა შეგიძლიათ გითხრათ? ახლა დღეს 2018 წლის მაისია, რაც პროგრამა გრძელდება და მუშაობს, გაიზარდა ნდობა, თუ დაუშვათ უკმაყოფილო მოსარგებლეების რიცხვი იზრდება ამ ყველაფერთან ერთად? ვერ ვიტყვი, რომ უკმაყოფილო მოსახლეობის რიცხვმა მოიმატა, თუმცა თუ გადავხედავთ ამ შეზღუდვას, რომ არ შევეხოთ რეგისტრაციის და თუ გადავხედავთ ბოლო 4 წელს, პროპორციულად სულ უფრო და უფრო იზრდებოდა მსურველების რაოდენობა, იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითი თვალით დანახული მაგალითი ყოველთვის უფრო კარგია, ვიდრე ვიღაცა რო გიყვება. ხომ ესეა და თუ აქედან გამომდინარე, რომ დაინახეს, რომ ზოგ ფერმერს აუნაზღაურდა გარკვეული 1000 სობით ლარი და არ დაკარგეს ეს თავისი შემოსავალი, შესაბამისად სხვა ფერმერებიც უკვე ფიქრობენ, რომ ჩაერთონ აღნიშნულ პროგრამაში. გასაგებია, ჩვენ ივნისის მონაცემებით, უკვე სრულყოფილი მონაცემებით დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა. აგროდაზღვევის პროგრამის მენეჯერი ნატალია ხარატიშვილი გსტუმრობდა. საქმის კურსი ამით ასრულებს ამ დროისთვის მუშაობას. შევხვდებით საღამოს დროებით.